მოგესალმებით მეგობრებო, მე მისტერ დარჯო გახლავართ. დღეს კიდევ ჩვენი თემა იქნება მიწისძვრები და ვულკანები და ასევე გავიგებთ რა არის დედამიწის შიგნით. მაშ ასე დავიწყე. დედამიწა დაახლოებით 4600 მილიონი წლის წინ წარმოიქმნა. თავდაპირველად მდუღარე კლდებისა და მომწავლავი გაზების გარბარბარებული ნარევი იყო. შემდეგ თანდათან გაცივდა და წარმოქმნილმა თხელმა ქერქმა გაბარბარებული ბირთვი გადაფარა. ალბათ ყველა საინტერესებს ჩვენი პლანეტა როგორი არის შიგნით. დედამიწის ცენტრამდე დაახლოებით 6300 კილომეტრია, იქ ისევე ცხელა როგორც მზის ზედაპირზე. დედამიწის შუაგული რკინის მყარი ბირთვია, რომელსაც გარს აკრავს გამდნარი ლითონის გარსი. დედამიწის ქერქი მაგარი ქანებისგან შედგება, იგი დაყოფილია ნაწილებად, მათ ლითოსფერული ფილები ეწოდება, ფილებზე ქმნილი და ოკეანეებია განლაგებული. ალბათ ფერმა თქვენგან მაიცით, რომ თავიდან კონტინენტები გაერთიანებული იყო, ზოგი მას სუპერკონტინენტად მოიხსენიებდა, ზოგი მას პანგეას უწოდებდა. დაახლოებით 190 მილიონი წლის წინ დედამიწის ქერქში ძვრებმა ისე დაშალა ეს კონტინენტები, რომ დღემდეც კი შორდებიან ერთმანეთს. საინტერესოა, როგორ წარმოიქმნება მთები. მთათა წარმოშობას მილიონობით წლები სჭირდება, ზოგჯერ დედამიწის ქერქი ნაუჭდება და მთების წარმოშობას იწყებს. როდესაც დედამიწის ქერქი იბზარება, ერთი ნაწილი ზემოთ ამოდის და ბლოკური მთები წარმოიშობა და მეორეა, როდესაც დედამიწის ქერქის ქვეშ ხმელეთი ამოიბურცება გამდნარი ქანების წნევისგან, გუმბათივით მთები წარმოიქმნება. ასევე მთას წარმოშობს ვულკანი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ბევრისთვის და მოდი ორი ცეტყვა ვულკანზეც ვთქვათ. ვულკანი ისეთი ადგილია, სადაც გაბარბარებული თხევადი ქანი, ანუ ლავა, ფერფლი და გაზები დედამიწის დიდი სიღრმიდან გამოსაზღვრულ გზას პოულობენ და ლავა გაცივების შედეგად მყარდება, ამის შედეგად კი წარმოიქმნება მთები. 1300 აქტიური ვულკანიდან 120 ზღვის ქვეშაა განლაგებული, მეცნიერები კი ცდილობენ მძინარე ვულკანების გაღვიძების დრო იწინასწარმეტყველონ. ვულკანების მახლობლად კი გეიზერები და ტალახის წყაროები ჩნდება, ორთქლი და მდუღარე ტალახი დედამიწის სიღრმიდან დაგროვილი სიმხურვალის ამოხეთქვაზე მეტყველებს. 1953 წელს მექსიკაში უეცრად ამოიფრქვა ვულკანი პარიკუტინი, ორი წლის განმავლობაში იგი 457 მეტრით ამაღლდა და 16 კილომეტრი ფართობი დაიკავა და ყოველ დღე იგი 100,000 ტონა ლავას აფრქვევდა, რაც წარმოუდგენელია და უბრალოდ არ ვიცი. რაც შეეხება მიწისძვრას, ალბათ როცა მიწა ირყევა, ამას მიწისძვრა ჰქვია ყველა მიწის. მიწისძვრას შეუძლია დედამიწის ქერქი დაბზაროს, შენობები დაანგრიოს, წყალდიდობა და ხანძრები გამოიწვიოს. მაგალითად, აი ყველაზე ნაცნობი იყო აი ბოლო წლებში 2010 წელს ჰაიტში მომხდარი ამბავი. დაახლოებით 3 მილიონი მოქალაქე დარჩა უსახლკაროდ, დაინგრა აბსოლუტურად ყველა საავადმყოფო. ანუ დაახლოებით 5 მილიარდი დოლარზე მეტი იყო ზარალი, რაც მართლაც რომ სამწუხაროა. მიწისძვრები და ვულკანების ამოფრქვევა ხშირად თითქმის ერთდროულად ხდება დედამიწის ქერქის ნაბზარების გასწვრივ. ნაბზარები იქ არის განლაგებული, სადაც ქერქის ორი ფილა დიდ სიღრმეში ერთმანეთს ეხახუნება და მიწას ამოძრავებს. და რა თქმა უნდა, ამ ყველაფერმა შესაძლოა არაერთი კატასტროფული მდგომარეობა გამოიწვიოს. აი მაგალითად 1893 წელს 200 წლიანი ძილის შემდეგ გამოიღვიძა და ამოიფრქვა ვულკანი კრაკატაუ ინდონეზიაში, ამის შემდეგ წარმოიქმნა 51 მეტრიანი ცუნამი, ტალღა, წარმოიდგინეთ უბრალოდ რამ ხელა, რომელმაც 36000-მდე კაცი იმსხვერპლა და ეს საშინელი რაღაცა იქნებოდა, უბრალოდ ალბათ არავის არ გვინდა ამის წარმოდგენა. მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის, დღეისათვის სულეს იყო, თხოვთ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და მომავალში უფრო აუცილებლად ბევრ და უფრო საინტერესო და კარგ ვიდეოს იხილოთ. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.